ახალციხელი მთლეოსანი მსოფლიოს საუკეთესო სპორტსმენებთან ერთად იასპარეზებს. მარიამ მარტინენკო მონაწილეობას ბავშვთა ოლიმპიურ თამაშებში მიიღებს. ახალგაზრდა სპორტსმენი ჰოლანდიაში ჩემპიონატზე გამგზავრებამდე ყოველდღიურად სრული დატვირთვით ვარჯიშობს. ოლიმპიური კომიტეტისა და მთლეოსნობის ფედერაციის წარმომადგენლები გუნდის შეკრების მიზნით სპორტსმენებს მაისის თვიდან აკვირდებოდნენ. მათ მიერ საქართველოს მასშტაბით 8 მთლეოსანი შეირჩა, რომელთა შორისაც საკუთარი შედეგებით მარიამ მარტინენკოც მოხვდა. ახალგაზრდა სპორტსმენი ჩემპიონატზე 400 მეტრ დისტანციას კაიბენს. ბავშვთა ოლიმპიურ თამაშებზე მთლეოსნობის გარდა შეჯიბრი სპორტის სხვა სახეობებშიც გაიმართება. ჩემპიონატი ჰოლანდიაში ქალაქ უტრეხტში ჩატარდება, რომელიც 15 ივლისიდან დაიწყება. პირველად მივემგზავრები, ჰოლანდიაში მივდივარ ამჯერად. ვფიქრობ, რომ ძალიან კარგად ვარ მზად, ამიტომ კარგი შედეგი უნდა ვაჩვენო წესით და ვნახოთ როგორ ჩამოვალ საქართველოში. ძალიან სასიხარულო ვარ, რომ ჩვენ მხრიდან მოხვდა სპორტსმენი, რომელიც იასპარეზებს მსოფლიოს საუკეთესო სპორტსმენებთან. მარი ახალგაზრდა სპორტსმენია, ჯერ ყველაფერი წინა აქვს და ესაც უკვე მიღწევაა, რომ აი შეირჩა კაი შედეგებით თავის. იქ ვნახოთ, იბრძოლებს და გამოჩნდება რა ადგილს დაიკავებს.